მოგესალმებით, მესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოსკოვის მექანიზმი ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი. დავიწყებ იმით, რომ ჩვენ საქართველოს დემოკრატიულმა ძალებმა, მათ შორის ლელო ძლიერმა საქართველომ და სხვა კოლეგებმა, ჯერ კიდევ 2024 წლის დეკემბერში მივმართეთ EUTO-ს ამ თვალსაზრისით და მოვითხოვეთ შესაბამისი მექანიზმების ამუშავება. შემდგომ პერიოდში გასულ წელს მაგალითად მოხდა ვენის მექანიზმის ამუშავება, რაც მარტივად რომ ვთქვათ, პირველ ეტაპს წარმოადგენს, ასე ვთქვათ. და შესაძლებლობას ადეკვატური მთავრობისთვის, რეჟიმისთვის, თუნდაც და მათ შორის, რომ საკუთარი პოზიციები დაიცვას, პარტნიორს შეატყობინოს, რასთან აქვს შეხება საერთაშორისო საზოგადოებას, მათ შორის მათ შეშფოთებას უპასუხოს, მათ კრიტიკას უპასუხოს და ამით ჩააცხროს სიტუაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს შანსიც ჰქონდათ მათ მოსკოვის მექანიზმამდე, კერძოდ ვენის მექანიზმი. და ეს შანსი რომ არ გამოიყენეს, ეს კიდევ უფრო მკაცრია. ანუ ჩადენილ დანაშაულზე რეაგირებას თუ მოახდენს ადგილზე რეჟიმი და გამოიძიებს დასჯის პასუხისმგებელ პირებს, მაგალითად გუკაროგავაზე თავდამსხმელს გამოავლენს ხომ და არა მარტო მასზე, ირეაგირებს ამ ყველაფერზე, ამ შემთხვევაში ან ქიმიური არაღამის გამოყენების სავარაუდო ფაქტებზე მოძებნის ვინმეს ან იტყვის რომ ეს ასე იყო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მოკლედ თუ რეაგირება ექნება, ამ შემთხვევაში ვენის მექანიზმი მუშაობს, თუ არ მუშაობს, მუშაობს მოსკოვის მექანიზმი. კიდევ უფრო ზოგადად ამ მექანიზმების ჩართვა საერთოდ გულისხმობს რას? პირველი რომ ამ რეჟიმს და მის გამოძიებას არავითარი ნდობა არ გააჩნია. ანუ ძალიან მარტივად არავინ არ თვლის, რომ თვითონ საქართველოს, თვითონ ქართული სახელმწიფო, თვითონ ჩვენი ინსტიტუტები გამოიძებენ რამეს, ეს ერთი. მეორე, არავინ არ ცნობს ამ რეჟიმის ლეგიტიმურობას და მით უმეტეს დემოკრატიულობას, ხო არ ვახსენებ და ეს ქიმიური ნივთიერებით მოწამვლის, მაღალი ალბათობით მოწამვლის ფაქტი ადამიანების რა თქმა უნდა არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ტრიგერი, გამომწვევი მიზეზი, რამაც უბიძგა 24 დემოკრატიულ სახელმწიფოს EUTO-ს 24 წევრს, იმისაკენ რომ ეს არნახული ზომა ჩაერთო, იმიტომ რომ ეს უნდა გვახსოვდეს, ეს არ არის რუტინული ზომა. ამას არ იყენებენ თუნდაც რუტინულ დიპლომატიაში, ეს რაღაც არ ხდება, ხო? ეს არის არაორდინალური, საგანგებო, განსაკუთრებული ზომა, რომელიც თქვენივე მართალი აღნიშნვის არ იყოს, არც კი ეკითხება რეჟიმს, არის თუ არა ეს რეჟიმი დაინტერესებული ამ ტიპის მისიის მოწვევით, მიღებით და მასში მონაწილეობით. კი, მას თავაზობენ და შესთავაზებენ, რომ თუ სწორად ერთი პირით ჩაერთოს, რომ საკუთარი წარმომადგენელი ყავდეს ამ მისიის საქმიანობაში, მაგრამ ეს არის და ეს. მეტი სხვას არაფერს ქოცურ რეჟიმს არავინ არ კითხავს. აქ ჩამოვა მისია, რომელიც შეისწავლის ადგილზე ძალიან სიღრმისეული მეთოდის გამოყენებით ყველა ამ ესე იგი ყველა ამ ფაქტს და ზოგადად კანონის უზენაესობის და დემოკრატიული უფლებების ფეხქვეშ გათელვას. ამავე დროს, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს გააჩნია ძალიან მკაფიო პოლიტიკური და რეპუტაციული ფასი. ეს არის განგრძობითი ლეგიტიმაცია ერთი მხრივ. ეს არის კიდევ ერთი ძალიან დიდი სილა ქართული ოცნების სახეში და ეს არის პირველი და მე ესე შევაფასე კიდევაც დილით. დღეს ეს არის ივანიშვილის პირველი საერთაშორისო ტრიბუნალი, მაგრამ არა ბოლო. იმიტომ ივანიშვილის რეჟიმი თუ ასე გააგრძელებს და დღეს ჩანს რომ ისინი ასე აგრძელებენ დაამთავრებს ჰააგაზე. არა მარტო პოლიტიკურად დასრულდება და წააგებს ქვეყნის შიგნით. ისინი საბოლოოდ გამწესდებიან ჰააგის ტრიბუნალზე და ეს არის პირველი ისეთი ყველაზე სასიამოვნო ჯერჯერობით მათთვის ტესტერი ასე ვთქვათ, ხო? რევიზორები ეს სიტყვა გამოიყენა დღეს შალვა პაპუაშვილმა სინამდვილეში ესე იგი წარმოიდგინეთ ხალხო 24 დემოკრატიული ქვეყნის მექანიზმია ჩართული ახლა რომ ისინი გამოგზავნიან აქ ჯგუფს კომისიას ერთგვარს რომელიც დაადგენს ჯერ ფაქტებს. ანუ რა მოხდა ამ ქვეყანაში ადამიანების უფლებების ხელყოფის დონეზე ეს რომ მოხდა სერიოზული დარღვევები ამას პირდაპირ ეთერები მოწმობს და არაერთი დაზარალებული პირდაპირ ეთერში. ამის შემდგომ გამოიკვლევენ ირეაგირა თუ არა ვინმე ამაზე და ესეც შავით თეთრზე წერია რომ არავის არაფერზე ურეაგირია ამ ქვეყანაში. ამ დასკვნის შემდგომ რა ხდება? ანუ რა ხდება ეს არის საინტერესო. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, როდესაც EUTO და EUTO პირველად აქტიურობს ამ მასშტაბით და ამ თვალსაზრისით, როდესაც ჩვენ გვახსოვს, ხო, კონტექსტი ავიღოთ, ევროპული კავშირის, ევროპარლამენტიდან გვახსოვს ძალიან მკაფიო განცხადებები, ევროკომისიიდან გვახსოვს ძალიან მკაფიო განცხადებები და ქმედებებიც, მათ შორის ჩვენ გვახსოვს
ფაქტობრივად ყველა საერთაშორისო ინსტიტუტის მიერ გამოხატული ძალიან პირდაპირი პოზიცია, რომ ეს კურსი ხელაღებით უარყოფს ყველაფერ ეროვნულს, ქართულს და ყველაფერ ევროპულს, ანუ ევროკავშირულს, ხო? და ეხლა ვხედავთ, რომ EU-თოც ერთვება ამ ყველაფერში, რა თქმა უნდა, ამას ეკრება პირველი განგზობითი დეგიტიმაციის ეფექტი, მეორე ამას ეკრება ის ეფექტი, რომ საქართველოს ხელისუფლება კიდევ უფრო უარეს ჩიხში და სპირალში შევა იზოლაციის თვალსაზრისით, მესამე ამას ეკრება ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტული და რეპუტაციული გავლენა სასანქციო პოლიტიკაზე და მათ შორის იმ ფინანსური რესურსის კლებაზე, რასაც იღებს ჩვენი სახელმწიფო, ან რასაც უნდა იღებდეს, იმიტომ ძალიან დიდ ძალი რესურსი ჩვენ უკვე დავკარგეთ და ხაზი მინდა გავუსვა, ეს დაკარგა არა რომელიღაც ჯგუფმა, ან პარტიებმა, ან თუნდაც არასამთავრობო სექტორმა, ეს დაკარგა ქართველმა ხალხმა და არავინ არ დაიჭერს ხოცური პროპაგანდის, რომ ვინმე ნაკლებად ზარალდება ამ ყველაფრით. ყველა ქართველი, მათ შორის ქოცი ქართველები, რომელიც 41-ს აფერადებენ ზარალდებით თანაბრად. აბსოლუტურად თანაბრად ყველა ჩვენგანის პერსპექტივა, ეკონომიკური შანსი, შესაძლებლობა ის თუ სახამოს მაგიდაზე რა გედება, გეკრება თუ არ გათბობა ზამთარში, აი მე მინდა რომ ყოველთვის ვცდილობ რომ თარგმნო რაც შეიძლება. მე ძალიან რთულია რომ საგარეო პოლიტიკა თარგმნყოფით დონეზე, დიახ. ძალიან რთულია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და ეს ასეა, ეს უბრალოდ ასეა და ყოველთვის მინდა გამოვიყენო ყველა შანსი, რაც შემიძლია და ყველა ადამიანს უთხრავს, საგარეო პოლიტიკა იქ არ ხდება. საგარეო პოლიტიკა რეალურად ხდება საბოლოო ჯამში ეფექტების კუთხით თქვენს საცხოვრებელში. რეალურად რით ხდება ზალაში მოდის, თქვენს ტელევიზორთან მოდის, რით ხდება ქართული ოცნება ამ კომისიას კიდევ უფრო გამკაცრებული რეპრესიული კანონები. დღეს აი სასწაულია პირდაპირ ბარსელონას ფან-კლუბის განცხადება იყო, რომელიც აი ძალიან აშიშულებს პროცესს, რომ ესე იგი ამ ქვეყანაში მათი რეპრესიული კანონები ფეხბურთის ფანიდან დაწყებული რიგით გრაფიკოსამდე, რომელიც შეიძლება აი მუშაობდეს საერთაშორისო კომპანიაზე დისტანციურად ეხება ყველას და რეჟიმი ხელში იჭერს ყველას დაჭერის, პირდაპირ დაჭერის 6 წლიან მექანიზმს, ანუ 6 წლით ციხეში გაშვების მექანიზმს. ანუ ეს ხომ უკვე მე მგონი რუსეთშიც არ არის ასეთი კანონი და ბელარუსშიც არ არის ასეთი კანონი, ყველას დაჭერის 6 წლიანი მექანიზმი რომ დაიჭერეს ხელში. აბსოლუტურად წარმოუდგენელი და აი პირველ რიგში მინდა ყოველთვის გავიხსენო და მე მაინც ვცდილობ ხომ რომ ქოც ამომრჩევლსაც ვესაუბრო. და არა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც ისედაც არიან ჩვენს აზრზე, ანუ საზოგადოების უმრავლესობას. ნახეთ, აი, როდესაც საუბარი იყო, რომ ქვეყანაში ავტოკრატია იყო, როცა სააკაშვილის წინააღმდეგ საუბრობდა, ხო, რომ პოლიციური სახელმწიფო და მსგავსი, რის გამოც შეიცვალა ხელისუფლება, რის გამოც ქართული ოცნება მოიყვანა საზოგადოების ნაწილმა თავის დროზე. ხო, იმ თავის დროს არ ვეხები არც რეჟიმის ცვლილებას. აი, ეხლა ვინც აძლევს ხმას ქართულ ოცნებას. აი, მინდა რომ დაძაბოს ტვინი და საკუთარ თავს კითხოს. აი, ამ სამართლებრივი ვითარებიდან რაშიც ეხლა ვართ, იქნებ პოლიტიკური ლიდერების გასამართლება, ანუ ამ რაოდენობით ყოფილა არა. ყველაზე მსხვილ პოლიტიკურ პარტიებს ვინმე ოდესმე, ან სააკაშვილი, ან შევარდნაძე, ან გამსახურდია, ხო? ან იქამდე ჟორდანია და რამიშვილი ახლა საბჭოთა დიქტატორს არ ვახსენებ, ხო? ვინმე ოდესმე გრძალავდა ყველაზე მძლავრ ოპოზიციურ პარტიებს არა. ვინმეს ოდესმე აუგზალავს სუნთქვა ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ რაც ეხლა დაამატეს, ეს არის ყველაზე რუსულ კანონთან შორის. ეს მე მგონი მართლა რუსეთს უსწრებს უკვე არათუ ყველა სხვა პრეცედენტს, იგივე ჩვენივე ქვეყანაში ავტოკრატიული ტენდენციების, რაც ყველა ხელისუფლებას გარკვეულ დონეზე ქონია, ხო? ესეთი არაფერი არ ყოფილა. ეს წარმოუდგენელია და მართლაც ეხლა მათი მიზანი არის, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანის თავზე ჩამოკიდონ დამოკლის მახვილი და შემდგომში ეს გამოიყენონ საჭიროების ამებრ. მაგალითად, მე თუ ემიგრანტი მშობელი, ან ოჯახის წევრი, ან ახლობელი მიგზავნის თანხას, მათ შეეძლებათ ფორმალურად, თუ კი ჩემს მიმართ ასე დაჭირდათ, მათ შეეძლებათ, რომ ეს საბოლოო ჯამში მე დამიტრიალონ. ხო, არ ვახსენებ უცხოეთიდან თუ ხარ დასაქმებული არაპოლიტიკურ აქტივობაზე მათ შორის, ხო? შეიძლება მე მუშაობდი, არ ვიცი, გრაფიკოსად კარგი მაგალითია, ხო? უამრავი ადამიანი მუშაობს ონლაინ. არ მოგეწონოთ რომ თქვენი სახლის წინ ორმოა დიდი და გამოხვიდეთ და გააპროტესტოთ რომ რამდენი ხანი უნდა იყოს ახლა ეს ორმოა აქ ხო? შეიძლება ეს ჩაგითვალონ ისეთ ძიმე დანაშაულად და დაგიჭირონ 6 წლით, იმიტომ რომ
უცხოეთიდან იღებთ ფინანსებს. ეს აბსურდია ამ ქვეყანაში. აბსოლუტურად და ძალიან მნიშვნელოვანია საიმყოფი დონეზე ყველა ადამიანს უთხრა და ხდება ზუსტად ის, რაც ამ ბოლო წლის განმავლობაში აი მათ შორის თქვენთან ამ სტუდიაში არაერთხელ საუბრისას ჩვენ გვითქვა ამ ყველა კოლეგას უთქვა ამ წინაწლებში ყველას მოგადგებათ ეს დიქტატურა ეს არა ეხლა ჩემ წინააღმდეგ კი არის და ჩემი პარტიის წინააღმდეგ ცალკეულად თითოეულ თქვენგანს გებრძვით ამიტომ ყველა ქართველმა უნდა გაიგოს რომ ამ დიქტატურის პირობებში ვერაფერი ვერ გაიხარებს ირგვლივ არ აქვს აზრი შენ არქიტექტორი ხარ რომელიც ონლაინ მუშაობს და შევა გეგონოსო თეორიულად თავი ქუჩი გაქვს და შენთვის მყუდროდ იმუშავებ ონლაინ სახლიდან და ყველაფერი კარგად იქნება და რა ვქნა რომ კოცები მართავენ არა არ იქნება ყველაფერი კარგად შენც მოგადგებიან შენს ოჯახსაც მიადგებიან შენს მეზობლებს რატომ სჭირდება ეს რეპრესიები რეჟიმს ამ რეჟიმს აი რატომ სჭირდება ერთი წლის თავზე აუგზავნე პროტესტის ფონზე რეჟიმს ეს რეაქციები ეს რეპრესიები რატომ დამძიმება რატომ ჭირდება ყოველდღიურად იმიტომ რომ რეალურ რეჟიმმა ნახეთ რეჟიმის თავარი მიზანი თავიდანვე ყველა იმ ზომითაც მათ მიიღეს პირველ რიგში რუსული კანონების სახით იყო ჩვენი აბსოლუტური გაუქმება და გაჩუმება ხო მე ხშირად მithქვავს და კიდევ ერთხელ ვიტყვი თუმცა დეტალებში აღარ წავალ ჩვენ სამწუხაროდ საქართველოს დემოკრატიულ ძალებს შეცდომებიც მოგვწვდი ამ კუთხით ჩვენ დავეხმარეთ რაღაცეებში უნებლიეთ ცხადია მე რაღაც გარიგებებზე და გავსი არ მაქვს საუბარი შორს რამისგან მაგრამ ჩვენ დავეხმარეთ ჩვენი შეცდომებით მათ იმიტომ მათი მიზანი იყო ჩვენი ლიკვიდაცია და ჩვენი მიზანი უნდა იყოს ჩვენი თვით აქტუალიზება, ყველა შანსის გამოყენება, ყველა ბერკეტის გამოყენება, ყველა არჩევის გამოყენება და ასე შემდეგ. მე ეს ფილოსოფია მაქვს აბსოლუტურად მყარად და ჩემს პოლიტიკურ გუნდსაც, ჩვენს პოლიტიკურ გუნდს აქვს ეს ფილოსოფია და ყოველთვის ამ ფილოსოფიას გამოვიყენებთ აუცილებლად შემდგომში. ნახეთ, მათი მიზანი იყო ჩვენი გაჩერება ყველა ფორმით სიტყვისა ეს არ მოხდა ქართული ხალხის პროტესტი გრძელდება არის ძალიან დიდი ბრაზი და მათ ეს ძალიან კარგად იციან მათ კვლევებიც აქვს და ძალიან კარგად ესმით სოციოლოგია მე მეორე ამბავია რა საკეთებენ ხოლმე მაგრამ ძალიან კარგად ესმით სოციოლოგიას უნდა დაუფასოთ აი ეს ფასების პოპულიზმის ობიექტურ პრობლემაზე აქვე ვიტყვი ძალიან ძიმე პრობლემაზე რომელსაც უნდა მივხედოთ მაგრამ არა იმ გზებით როგორც კოცები აკეთებენ ამას ამიტომ ეძახი პოპულიზმს თორე თემა არის უაღრესად მნიშვნელოვანი და ჩვენ 2020 წლის პროგრამაშიც კი ლაპარაკობდით მათ შორის იმპორტ-ექსპორტის ჭრილში, მაგრამ მათ თქვენს კითხვას დაუბრუნდე ძალიან კარგად ესმით ამ საზოგადოების ბრაზი და მღელვარება და უნდათ რომ საქმე ისე წარმოაჩინოთ თითქოს აქამდე არც პარტიების გაუქმება დაუწყიათ თითქოს აქამდე ისედაც პოლიტიკური პროცესი არ შეუყვანიათ ჩიხში არ მოუკლავთ და ახლა კიდევ ამატებენ რომ კიდევ ერთი შიშის ტალღა გამოიწვიონ კიდევ ერთი უკან დახევის იმპულსი გამოიწვიონ აი ეს არის რეალური მიზეზი რატომაც სულ უფრო მეტად უნდათ რომ ახალი და ახალი კანონები მიიღონ თორე ისედაც გადაფორმებული არა აქვთ ფაქტო დე ფაქტო რეჟიმში ეს სახელმწიფო ისედაც არ ებრძვია ყველა ფორმით გამოხატულება ყველა ფორმით კრიტიკულ გამოხატულებას ისედაც არ არიან ყველა შესაძლო ხერხით და მანქანებით ყველანაირი განსხვავებული აზრის მიმართ განწყობილი არათუ გარე ანუ არაკოცური აზრის შიდა დაყოფებშიც კი ხო კორუფცია ხა გაახსენა იმისთვის რომ საკუთარი ოპონენტები გაესამართლებიან კობახიძის თორე კორუფცია ადარდებს არა გარებაშვილი გაასამართლა და კიდევ სხვებს მიადგება კორუფცია კერა კორუფციიდან გაჟღენთილი მთელი ქართული ოცნება მათ შორის ეს ქართული ოცნება ვინც ახლა იმათ იჭერს უბრალოდ შიდა პოგრომით მოწყობილი აქვს გარე პოგრომით მოწყობილი აქვს და ბიძინა ივანიშვილსაც რომ მიადგეს მე ხშირად მithქვავს არც ეგ გამაკვირებს ხო ეგ არ მადარდებს ხო მიადგენ და დაჭამონ ერთმანეთი მაგრამ საქმე არის ის რომ პარადიგმა რომელშიც ვართ აი ეს ფორმულა რომელშიც ვართ მე მინდა ყველას ესმოდეს მიადგება ყველას ამიტომ სანამ დრო არის და არის ჯერ დრო ქართულმა ხალხმა მშვიდობიანად და ცივილიზებულად უნდა დაასრულოს ეს რეჟიმი სანამ ეს რეჟიმი დაასრულებს ქართულ ხალხს და ვიმეორებ ყველა არავინ არ არის იმუნური აქედან და არავის არ ქონდეს რაიმე ილუზია რომ მას არ შეეხება პროფესიის გამო მას არ შეეხება იმიტომ რომ ის ყველა შეეხება ერთნაირად და ყველას და ყველაფერს გაანადგურებს ეს რეჟიმი იმიტომ რასაც ისინი ეხებიან მათი მიზანი რომ ყველაფერი გახმეს აი ეს არის რუსული ტიპის ავტოკრატია არაფერმა ქართულმა არ უნდა გაიხაროს არაფერმა ეროვნულმა არ უნდა ისაზდოს მიწები უნდა გადაეცეს ვიღაცებს უნდა რაღაცა საიდუმლო პროექტებით რაღაცები აშენდეს არაფერი არ უნდა გვითხრან უნდა დაგვრცინონ ყოველი მეოთხე ბავშვი უნდა შიმშილობდეს ყოველი მეორე ადამიანი უნდა გადიოდეს ამ ქვეყნიდან ამასობაში სომხეთი და აზერბაიჯანი მშვიდობაზე უნდა ლაპარაკობდნენ ჩვენ მშვიდობით მაპატიეთ და გვაბოლებდნენ და იმ ფორმატშიც არ გვიწევდნენ სადაც მშვიდობა განიხილება აი ეს არის კოცური ჭაობის რეალობა და ჩვენ გვაქვს ჯერ კიდევ შანსი რომ ამ ჭაობს უთხრათ დამაჯერებელი უარი და დავებრუნოთ ქართული სახელმწიფო თავისი ეროვნული და ევროპული პრინციპებით